ეხა ერთ კიდე ძალიან საინტერესო ამბავს მოგიყვებით, გოგოებო. მე თვითონ მაქვს ამის გამოცდილება და მინდა მოგიყვეთ ბრიტანული ბრენდის კედოს შესახებ. მის მაღაზიებში თქვენ დაგხვდებათ საზღვაო კოლექციას, ჩანთების და საზღვაო ფეხსაცმლის კოლექციას, დიდი არჩევანი, ფერადი ნაჭრის ჩანთები, რომელიც განკუთვნილია პლაჟზე, სანაპიროზე გამოსაყენებლად, ეს უმნიშვნელოვანესი აქსესუარია, როდესაც სანაპიროზე ხართ, არის ტევადი, ბევრი განყოფილება აქვს, ასევე ჭილის ჩანთებია, რომელიც ძალიან ტრენდულია და უხდება ზღვის სეზონს. ფეხსაცმელს რაც შეეხება, გვაქვს სანდლების დიდი რაოდენობა, როგორც ეკოტყავისგან დამზადებული, ასევე რეზინის მაღალი ძირით, გემოვნებაზეა დამოკიდებული, ძალიან კომფორტულია, თან ტრენდული ფერებით და მასალებით დამზადებული. ეხლა მნიშვნელოვანი რა არის კიდე, რომ კედოს საზღვაო კოლექციაში გათვალისწინებულია 2023 წლის ყველა ტენდენცია და ფერი. კვეთრი საზაფხულო ფერები, აი როგორც გოგოებმა ახსენეს, ჟოლოსფერი, სტაფილოსფერი, მწვანე ვაშლისფერი, თეთრი იასამნისფერი. კედოში ასევე შეძლებთ მამაკაცის და ბავშვის საზღვაო კოლექციის შეძენას და რაც თავარია ძალიან დიდი ფასდაკლებაა. ეს და მნიშვნელოვანია მოხარების როგორ მომწონს ჩანთები ძალიან მომწონს რატომ იმიტომ რომ რიგ შემთხვევაში ზეთი გვაქვს თან დამცავი იქნება ეს საცხები ხო ძალიან ხშირად აბინძურებს და აფუჭებს ჩანთებს ეს ჭილოფის ჩანთები იმდენად მოსახერხებელია შეიძლება გარეცხო და წამსვე ამოიყვან ლაქას და არჩება ლაქად ძალიან მნიშვნელოვანია იმიტომ რომ სამწუხაროდ სულ რაღაც ესეთ ადგილებთან ხო და კიდე იცი რა არის ძალიან მნიშვნელოვანი მე მაგალითად ჭილის ჩანთიდან სულ მეყრება რაღაცები და სულ კარგავს სანაპიროზე ესეც მნიშვნელოვანია აი ნახე ამას მშვენივრად აქვს შესაკრავი რომელიც არაჩვეულებრივად იყრება და აჰა არ გადმოიყრება არაფერი ამას ქალაქშიც დავიჭერდი რამე რო იყოს ვერ რამე რო იყოს კერ ქალაქში დაიჭერდი მაგაზია ეხა ძალიან ჩსელის ჩანთები ესე იგი აქსესუარები და საცურაო კოსტიუმები გასაგებია მაგრამ სანაპირო ზღვადამზე მზისგან დამცავის გარეშე წარმოუდგენელია გნებავთ გარუჯვა საერთოდ გნებავთ დააცვა მზისგან ამას არ აქვს მნიშვნელობა ექიმები ცალსახად გვირჩევენ რომ დამცავის გარეშე მზეს არ უნდა დავენახოთ არც ერთი წუთი და არც ერთი წამი. ჩვენთან სტუდიაში წარმოდგენილია ლიერაკის ხაზი სანისი, სხვადასხვა ტიპის სახის მზისგან დამცავების სერია. აქ გვაქვს სახის და დეკოლტესთვის განკუთვნილი მზისგან დამცავი, რომელიც ნაოჭების საწინააღმდეგოც გახლავთ, რომელსაც აქვს ძალიან კარგი და სასიამოვნო ტექსტურა, სასიამოვნო ჯდება კანზე და აქვს 30 SPF-ი, ასევე გვაქვს 50 SPF-იანი მზისგან დამცავი. აქ არის ესეთი ნაკრები, მზისგან დაცვა და მზის შემდგომი, ანუ რუჯის შემდგომი დამატენიანებელი, რომელიც ძალიან კარგად ატენიანებს კანს და ანეიტრალებს მზის მავნეს ხივებს იმისთვის, რომ ნაოჭები არ გაგვიჩნდეს, რაც ძალიან მტკივნეულია. რუჯი მოგწონს, მაგრამ აჩენს ნაოჭებს და ლაქებს. ასევე გვაქვს ტანისთვის განკუთვნილი რძის სახით მზისგან დამცავი, რომელიც აი ნინუცა შენ ახსენე ზეთოვანი მზისგან დამცავები. ეს არის უფრო რძის ფაქტურა და ტექსტურა და ძალიან სასიამოვნო ჯდება კანზე. ნუ ლიერაკს 50 წლიანი გამოცდილება აქვს ბაზარზე და მუდმივად ლაბორატორიულ კვლევებს ატარებს იმისთვის, რომ იყოს ხარისხიანი და არ ქონდეს მავნე ან გვერდითი ეფექტები, რომლისგანაც სრულიად თავისუფალია და არჩევანიც ძალიან დიდია, როგორც გითხარით. ნამდვილად ძალიან კარგი არის, რა. მოკლედ მზად ვარ წვის. ხო და რა არა და დამცავი ყოველთვის უნდა გამოვიყენოთ. თავარია წვიმამ გადაიღო. აი წვიმა რო გამოიღებს, მე უკვე დამცავებია გადავა. წვიმები გაივლის, რა სიზამს. ან დილის მზეა სასარგებლო და დილით მივეფიცოთ. დილით კი გვაქვს მზე. რეკლამის დრო ახლა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ მამებზე და შვილებზე, უფრო სწორედ გოგოშვილებზე. რა როლი აქვს მამას გოგოშვილის ცხოვრებაში და რამდენად მნიშვნელოვანია იყოს კარგი მამები. ამ ყველაფერზე სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. დაგვიწერეთ.